გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ხვალ 31 ოქტომბერს საქართველოში საპარლამენტო არჩევნებია. უკვე სრულდება წინასაარჩევნო კამპანია, რომელიც 60 დღით ადრე დაიწყო. მთელი წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაში ვცდილობთ, რომ თქვენთვის გაგვეცნო ის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, რომლებიც ჩვენს რეგიონში არიან, სამცხესა და ჯავახეთში, შესაბამის მაჟორიტარულ ოლქებში. დღევანდელი გადაცემა ერთგვარი შეჯამება იქნება. ნახოთ, როგორ ჩაიარა პროცესმა წინასაარჩევნო კამპანიამ, რასაც აკვირდებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები. დღევანდელ გადაცემაში სწორედ არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების რეგიონული ხელმძღვანელი ნინო ბიბილეიშვილი პოსტუმრად. მოგესალმებით, ქალბატონ ნინო, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით თქვენ და თქვენს მსმენელებს და მაყურებლებს და მადლობას მოგახსენებთ, რომ დაინტერესდით ჩვენი ანგარიშებით და ზოგადად ამ თემით. ძალიან საინტერესო ანგარიშები და ბოლო ანგარიშში გიწერიათ, რომ აი ამ წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაში გამოვლინდა სავარაუდო პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ზეწოლის 9 ფაქტი, ძალადობის 9 ფაქტი, ზეწოლა მუქარის 37 ფაქტი, მედიაზე ზეწოლის 2 ფაქტი და ასე შემდეგ ყველა საარჩევნოთლი. ჩვენი რეგიონი რამდენად გამორჩეული იყო, ასე ვთქვათ, ამ ხრივ, როგორ მიმდინარეობდა აი ეს წინასაარჩევნო კამპანია ჩვენთან სამცხე-ჯავახეთში? მოგესალმებით. კიდევ ერთხელ, ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები, არჩევნებმა წინასაარჩევნო პერიოდის მონიტორინგი პირველი იმისიდან დაიწყო. მართალია, თვითონ უშუალოდ საარჩევნო პერიოდი 1 აგვისტოდან გამოცხადდა, მაგრამ ჩვენ უფრო ადრე დავიწყეთ წინასაარჩევნო პერიოდზე დაკვირდება, იმიტომ რომ იმ წინა რამდენიმე თვეში აშკარად იკვეთება ხოლმე ის ტენდენციები, თუ რა სახის დარღვევები შეიძლება გქონდეს უშუალოდ წინასაარჩევნო დღეებში. როგორც აღნიშნეთ, ამ ხნის განმავლობაში ჩვენ 5 ანგარიში გამოვაქვეყნებთ და ახლა უკვე გვექნება ერთი საბოლოო შემაჯამებელი ანგარიში, რომელსაც ახლაც უახლოს პერიოდში გამოვაქვეყნებთ. ძალიან ბევრი ფაქტები იყო დარღვევების, ამუჩევლის მოსყიდვის, ეს იყო და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, ასევე ზეწოლა მუქარის ხელშეშლის ფაქტები და თქვენ აღნიშნეთ სწორედ, რომ აი ბოლო ანგარიში მოხდა დაახლოებით 37-მდე ხელშეშლის ფაქტი ჰქონდა და მუქარა ზეწოლის ფაქტი ჰქონდა უფრო სწორად. რაც საკმაოდ შემაშფოთებელი რიცხვია. როგორც ვთქვათ, ამ მხრივ ძალიან დახუნწული იყო მსგავსი ტიპის დარღვევებით, კერძოდ სამცხე-ჯავახეთის რეგიონი ამას ვერ მიყვი, თუმცა ჰქონდა მთელი რიგი დარღვევები სამცხე-ჯავახეთშიც, რაც ძირითადად გამოიხატებოდა ადმინისტრაციული რესურსით არაუფლებამოსილი პირების მონაწილეობით, ჰქონდა ასეთი რამოდენიმე ფაქტი, უფრო სწორად ორი ფაქტი ჰქონდა, ერთი თვითონ უშუალოდ ახალციხეში მეორე ადგილში დაფიქსირებული. გვაქვს ასევე მუქალაზე ზეწოლის ფაქტები, სულ ახლახანს ვთქვათ ბოლო ფაქტი იყო, რომელიც ვთქვათ ნიოწმინდა, ახალქალაქ ნიოწმინდის რეგიონში მოხდა. ეს შეეხებოდა ენზელ კოიანის მხარდამჭერმა ფიზიკური ძალა გამოიყენა ოცნების კანდიდატის წინააღმდეგ, რაც მიგვაჩნია, რომ საკმაოდ ცუდი ფაქტებია და ცუდი გამოვლინებებია. ჰქონდა ასევე და ძალიან ხშირად განსაკუთრებით ამ კუთხით და ვთქვათ სამცხე-ჯავახეთშიც და მათ შორის ახალციხეშიც ჰქონდა ისეთი ფაქტები, როდესაც პოლიტიკური პარტიები ძირითადად უჩივიან ისეთი ტიპის დარღვევას, როგორიც არის მათ საქმიანობაში ხელშეშლა. ეს ერთადერთი შეეხებოდა ამომრჩეველთან შეხვედრების ფაქტებს, სადაც ვთქვათ მათთან მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციებით ეშინოდათ ამომრჩევლებს გამოსვლა ამ შეხვედრაზე, ან იყო ვთქვათ ისეთ ოპოზიციურ პარტიებზე გვაქვს ალბათ საუბარი, ხომ? კი, ოპოზიციურ პარტიებზე გვაქვს, ან გვაქვს ასევე ისეთი ფაქტები მოწოდებული, როდესაც ვთქვათ ამ შეხვედრის დროს მისულ ამომრჩევლებს სურათებს უხედდნენ ვთქვათ მათი შემდგომი იდენტიფიცირების გულისთვის. ეს რა თქმა უნდა ერთგვარად ზეწოლის ფაქტათა შეიძლება ჩაითვალოს ამომრჩეველზე. ყველა შემთხვევაზე შემდეგ, არა ყველაზე, მაგრამ რამდენიმე შემთხვევაზე შემდეგ უფრო ცალკე მინდა რომ განვიხილოთ. მაინტერესებს ეს დარღვევები, რომლებიც ახლა გამოვლინდა, რომელიც თქვენ დააფიქსირეთ, ეგან ახსენეთ კიდევაც, რომ ზეწოლა მუქარის 37 ფაქტი ბევრიაო. გასული საპარლამენტო არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით, ანუ მოიმატა, მოიკლო, იგივე დარჩა, იმიტომ რომ თქვენ წლებია უკვე აი ამის მონიტორინგს ახდენთ. კი, რა თქმა უნდა, ორგანიზაცია მართალი სწორად აღნიშნეთ, უკვე წლებია ამ მონიტორინგს აწარმოებს.
აი ასეთი ტიპის მოქარაზე წოლის ფაქტებს თუ ჩავთვლით საპარლამენტო არჩევნებთან შედარებით, რომელიც უფრო 2016 წელს იყო, მაშინ თქვათ არ იყო ესეთი დიდი ფაქტები ზეწოლა მოქარის, თუმცა ქონდა ბევრი ფაქტები კაც დაფიქსირებული განსხვავებით თქვათ 2018 წლის საპარლამენტო საპრეზიდენტო არჩევნებისგან, სადაც თქვათ მეორე ტურის წინ ძალიან ხშირი იყო ასეთი ტიპის დარღვევები და თქვენს გემახსოვრებათ ეს ხელი შეშლის და მოქარის და ზეწოლის ფაქტები. ასეთი შედარება ძალიან რთულია გაკეთდეს იქიდან გამომდინარე, რომ არის ზოგი ტიპის დარღვევები, რომლებიც თქვათ მაშინ უფრო ნაკლებად ხდებოდა და ეხლა უფრო მეტად ხდება. ზოგადად ეს ტენდენცია სამწუხაროდ საქართველოში არ იცვლება ასეთი ტიპის ტენდენცია და ყოველთვის არის ხომ ასეთი ტიპის დარღვევები ყველა არჩევნებზე. რა თქმა უნდა, ძალიან სასურველი იქნება, კარგი იქნება, რომ მიეჩვიოს როგორც პოლიტიკური პარტიები, ისე თუ ისე რაც ვთქვათ ამ მრჩეველი და მათი პოლიტიკური კულტურა ამხრივ ცოტა მეტად ამაღლდეს. რასაც სამწუხაროდ ვერ ხედავთ და ასეთი შედარება ძალიან რთულია გაკეთდეს, იმიტომ რომ 4 წელია განსხვავება და მე ვთვლი, რომ პირიქით უფრო უნდა გაიზარდოს კულტურა ამხრივ ამ მრჩევლის და პოლიტიკური პარტიების და მართველი პარტიის აციგულის ხმება აქ და ოპოზიციური პარტიას, ვიდრე ის, რომ წლები საუბრობდეთ იმაზე, რომ არის ზეწოლა, არის ხელის შეშლა, არის მუქარა, არის ფიზიკური დაპირისპირება პოლიტიკურ პარტიებს შორის. რაც ძალიან ნეგატიურად მოხმედებს ასევე თვითონ ამ მრჩევლზე და მისი ნების გამოვლენაზე. ავტონომიო ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ სამცხესთან შედარებით ჯავახეთი, სადაც ეთნიკურად სომეხი მოსახლეობა ცხოვრობს, უფრო ცოტა უფრო რთული რეგიონია, ამ თვალსაზრისით რთული ადგილია ამ თვალსაზრისით. თქვენ როგორ ხედავთ, ანუ უფრო ბევრი დარღვევა დაფიქსირდა, უფრო ნაკლებია, ახლა ძალიან ძალიან შეიძლება ცოტა ისეთი შედარება, ცუდი შედარება ასე ვთქვათ, მაგრამ ცუდი არ მეყვარს ხოლმე ესე გაყოფა სამცხე და ჯავახეთი. თუ მაგრამ სწორად აღნიშნეთ თქვენ, რომ ვთქვათ ზოგადად ეს არ ითვლება მარტო ვთქვათ ახალქალაქსა და ნინოწმინდაზე. ზოგადად საქართველოს ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რაიონები, მუნიციპალიტეტები ყოველთვის წინას არჩევნოდ, რატომღაც უფრო მეტი მუქარაზე წოლის და ხელის შეშლის ფაქტები ვლინდება. ამხრი გამონაკლისი თქვათ არც სამცხე, არც ახალქალაქიდან ინოწმინდა, სადაც ყოველთვის უფრო მეტი დარღვევებია ხოლმე ამხრი თვითონ წინას არჩევნო პერიოდშიც. ეხლა მით უმეტეს მოგეხსენებათ კიდევ ჩვენ მეზობელ ქვეყნებს შორის მიმდინარე ომთან დაკავშირებით ყარაბაღის ომის გულისხმობა. ამან ერთგვარად კიდევ უფრო მეტად დაძაბა სიტუაცია ახალქალაქ ნინოწმინდაში და ამანაც ერთგვარად ზეგავლენა იქონია წინასაარჩევნო პერიოდის სიტუაციაზე. მოგეხსენებათ სხვათა შორის საკმაოდ საერთოდ ესეთი რაიონები უმეტესად გამოირჩევიან ხოლმე არსებული ხელისუფლების მხარდაჭერით. არა, ეს იყო თქვა წინა პერიოდში ყოველთვის ასე იყო, ეროვნული უმცირესობების დასახლებულ რაიონში ეხლაც ასე იყო. მართველ ძალას უჭერენ ხშირად მხარს. მართველ ძალაზე მაქვს საუბარი, თუმცა აქ ეხლა გამონაკლისი შემთხვევა არის იმ ხრივ, რომ მოგეხსენებათ მათი ამჟამინდელი ოცნების დეპუტატი ენზელ პოიანი, რომელიც წლებია დეპუტატი იყო ხოლმე ყოველთვის მართველი პარტიიდან, ასე იყო წინა ხელისუფლების დროს, ეხლა არ არის წარდგენილი კანდიდატად და მოგეხსენებათ სამეპეტროსიანია წარდგენილი ეხლა. დამოუკიდებელი კანდიდატია ახლა მკორია. ეხლა არის როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი და რამაც რაღაცა ძალთა ბალანსი გადაანაწილა ამ ორ კანდიდატ შორის და არა ვთქვათ არა ოპოზიციურ პარტიებსა და ოცნების კანდიდატ შორის. და საკმაოდ დაპირისპირება მათ შორის, საკმაოდ ბევრი მხარდამჭერი ყავს ენზელ კოიანსაც, განსაკუთრებით ნინოწმინდაში. და აი ამან რაღაცნაირად უფრო მეტად დაძაბა კიდევ ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ამხრივ იყო წეღანაც მოგახსენეთ ზეწოლის ფაქტი, რომელიც განხორციელდა ახალქალაქში სწორედ ენზელ კოიანის მხარდაჭერსა და ქართული ოცნების კანდიდატ შორის მოხდა ფიზიკური დაპირისპირება, ასევე მანამდეც იყო სხვადასხვა ტიპის დარღვევები ამხრივ. ასევე ყარაბაღთან დაკავშირებით თუ ვისაუბრებ, თუ ვთქვათ ყავდათ ნაციონალურ მოძრაობას საკმაოდ დიდი ელექტორატი ამ რეგიონში, მას შემდეგ რაც ვთქვათ ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გააკეთა აზერბაიჯანთან დაკავშირებით, ამხრივ ცოტა რთული სამუშაო პირობები შექმნა ნაციონალურ მოძრაობას, მოძრაობის შეიცვალა სიტუაცია და ოაცია შეიცვალა, კი ბატონო და მათ მიმართ აგრესია წავიდა და ამანაც ერთგვარად აი ამიტომ ძალიან ისეთი არის ამჟამად სიტუაცია ახალქალაქში.
არა პროგნოზირებადი, თუმცა მაინც რატომღაც უფრო მეტად ეზელ კოიანსა და ქართული ოცნების დეპუტატს, ქართული ოცნების კანდიდატ შორის, წარმომადგენელს შორის ველოდებით პოლიტიკურ სიცხარეს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სიცხარეს, ალბათ ეს ორი კანდიდატი შეიტანს ახალქალაქ ნინოწმინდაში ხა. რაც შეეხება უფრო აქეთ სამცხეს, აქეთაც ვთქვათ, რომ მართალია წყნარად მიდის წინა საარჩევნო პერიოდი, თუ არ ჩავთვლით იმას, რაც ვთქვით, თქვათ, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას თუ ზეწოლა მუქარის ფაქტები, როგორც ასეთი აღნაკლებად იყო, ხელისშეშლის ფაქტები იყო პოლიტიკურ პარტიების საქმიანობაში, მაგრამ აგას დიდ გავლენას ახდენს თავისთავად მერაბიშვილის ფაქტორი ამ რეგიონზეც და ვთქვათ ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების წარმომადგენლებს შორის იქნება ალბათ უფრო წარმომადგენლებს კანდიდატებს შორის იქნება უფრო ალბათ პოლიტიკური ძალები გადანაწილებული. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი მინდა რომ გითხრათ, ხშირად არის ხოლმე რაღაცა შეფარვითი ზეწოლის თუ რაღაცა ეს მსგავსი საკითხები, რას გულისხმობ? მთელი წინა საშენო კამპანიის განმავლობაში ვცდილობთ რომ ყველა პარტიის რაღაცა კამპანია გაგვეშუქებინა თანაბრად და ბევრ შეხვედრაზე არ ყოფილვარ სიმართლე გითხრათ, ყველა კანდიდატის მოსახლეობასთან შეხვედრა გავაშუქეთ, თუმცა არა ბევრი თითო-თითო შეხვედრა. ერთ შეხვედრაზე მომიწია მე ყოფნა, რომელსაც ატარებდა ოპოზიციური პარტია ისამ კანდიდატი და ამ შეხვედრაზე იყვნენ ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები. ოღონდ არა შეხვედრასთან ახლოს, ამ ჩორი ახლოს ადევნებდნენ თვალს, იღებდნენ ფოტოებს, საუბრობდნენ ხმამაღლა, იცინოდნენ, ტელეფონზე რეკავდნენ და ასე შემდეგ. ერთი შეხედვით თითქოს კანონი არ ირღვევა, ყველაფერი წეს რიგშია, ახლოს არ მიდია შორსკანან, თუმცა ეს თუ არის ესე ხელისშეშლის ან ასე ვთქვათ ზეწოლის კატეგორია? მსგავსი ფაქტები ხშირია ხოლმე სხვათაშორის. სწორედ ეს აღნიშნე მეც წერან საუბარშიც, რომ ჩვენც გვაქვს ესეთი ფაქტები მოწოდებული და დაფიქსირებული, რომ ვთქვათ სურათების გადაღება ხდება და ეს ერთგვარად მართალ სწორედ აღნიშნეთ თქვენ, ეს ერთგვარად შეფარვით ზეწოლა შეიძლება ჩავთვალოთ თვითონ უშუალოდ ამ ჩელზე. იმიტომ რომ მთელი ამ სანგარიშო პერიოდში, რასაც ჩვენ ვაკვირდებოდით, ძალიან ბევრი მასალები გვქონდა მოწვლილი უშუალო დარგებთან დაკავშირებით. მაგრამ ძალიან ბევრი მასალა ვერ მოხვდა ჩვენ ანგარიში იმის გამო, რომ უმეტესობა მათგანი ფრთხოვს, რომ არ გაშერდეს მათი გვარი. რათა არ არის ისინი იდენტიფიცირებული. ნუ არის იქ ფაქტები, რომელთაც თქვა შეტანა შეიძლება ანგარიში, მაგრამ არის ისეთი ფაქტები, რომელთაც უშუალო დასახელება არის საჭირო ფაქტის მომწოდებლის წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვერ შევიტანდით მათ ანგარიში. აი ესეც რა თქმა უნდა მიუთითებს იმაზე, რომ საკმაოდ დაშინებულები არიან. ეს ერთგვარად კიდევ ვთქვათ შეიძლება იმ კუთხითაც წავიყვანოთ, რომ ალბათ თქვენ შეამჩნევდით განსაკუთრებით ეს უფრო მეტად მართლპარტიას მიმართულებით შეიძლება ვთქვათ, რომ შეხვედრები იქნება თუ სხვადასხვა ტიპის დარგების შესახებ, რაც მოგდის ინფორმაცია, თქვა პედაგოგებთან დაკავშირებით. ეს არის როგორც სკოლის პედაგოგები, ისევე საფუძვლის პედაგოგები, რომლებიც თქვა აქტიურად არიან ჩართული წინა საარჩევნო მართლ პარტიის წინა საარჩევნო შეხვედრებში თუ პროგრამებში, თუ ასევე ითხოვენ მათგან მხარდაჭერას. ეს ისეთი არა მარტო ესენი, ასევე სოციალურად დაუცველი ფენა, რომელიც საკმაოდ მოწყვლადი ჯგუფია. მათზე ზეწოლა მიმდინარეობს იმ კუთხით, რომ თქვათ ეშინიათ არ დაკარგონ სამსახურები, ასევე მათმა ახლობლებმა არ დაკარგონ სამსახურები, არ მოეხსნათ ის თქვათ მცირე სოციალური დახმარება, რაც ამ სოციალურად დაუცველებს და მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ შეჭირებული მდგომარეობა ეკონომიურად საქართველოში დღესდღეობით. ეს არის სწორედ ის აი ზეწოლის ფაქტები, რომლებიც როგორც შეიძლება პირდაპირ ზეწოლა განვიხილოთ, ასევე კიდაც თქვენ რა ფაქტიც აღნიშნეთ, სწორედ ესაც არის შეფარვითი ზეწოლა ამ მომრჩეველზე. თუმცა მინდა უთხრა ამ მომრჩეველს, რომელიც გვისმენს და ვიყურებს, რომ ისინი საარჩევნო უბანზე, შესულები საარჩევნო კაბინაში არიან თავიანთ სინდისთან პირველ რიგში, უნდა იყვნენ თავიანთ სინდისთან პირველ რიგში მართალნი და მათ უნდა გაგიდონ ის არჩევანი, რაც თვითონ მიაჩნიათ რომ მართებულია და რაც გამოადგებათ შემდგომი 4 წლის განმავლობაში იმ პარლამენტის ასარჩევად, რომელმაც ქვეყანა უნდა მართოს და ასევე გამოადგებათ მათ მომავალ თაობას. არ უნდა ვიყოთ დაშინებულები და შეშინებულები და უნდა გავაკეთოთ ის არჩევანი, ისი გაკეთებაც გვინდა ჩვენ თვითონ.
ბატონო, კიდევ ერთი საკითხი მინდა რომ გავაჟღაროთ, საჯარო მოხელეების ჩართულობა წინასაარჩევნო კამპანიაში ზუსტად მართველი პოლიტიკური ძალის კანდიდატის წინასაარჩევნო კამპანიაში არის ხომ ჩართულები. ერთ დროულად ერთი მუნიციპალიტეტი და როცა 84 ადამიანი შვებულებას წერს ერთი კვირით და გადის. და შემდეგ ეს ადამიანები ერთვებიან წინასაარჩევნო კამპანიაში შეხვედრებში იღებენ მონაწილეობას და გეუბნებიან რომ აი ამ დროს მე შვებულებაში ვიყავი. რამდენად ნორმალური და საღი სიტუაციაა ეს? შეიძლება ერთდროულად 84 ადამიანი, 90 ადამიანი გავიდეს შვებულებაში. ხო, ну чит ერთი შეხვედრით შეიძლება ვთქვათ არაჯანსაღ ფაქტად მოგეჩვენოთ ეს. ჩვენ გვქონდა ასეთი ბევრი ფაქტები ამ შეხვედრაზე რომ იყვნენ მისულები, ეს იქნებოდა როგორც საჯარო მოხელეები, ასევე მათთან გათანაბრებული პირები IT-ის თანამშრომლებზე მაქვს აქ საუბარი. მაგრამ ვინაიდან კანონი არ გძალავს, იმას რასაც კანონი არ გძალავს, რა თქმა უნდა დარგვევად ვერ ჩავთვლით. არა მარტო ვთქვათ წინასწარ მიდიან ერთი თვით და ორი თვით შვებულებაში, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ ასევე გამოიყენონ როგორც ვთქვათ ასე რეტორიკული უხერხასო შვებულებები. ასევე ქონდა შემთხვევები, როდესაც თქვა დავაფიქსირეთ შეხვედრებზე ჩვენ თვლიდით რომ არაუფლებამოსილი პირები იყვნენ, შემდეგ გადავამოწმეთ და აღმოჩნდა რომ იმ ერთი დღით ქონდათ აღებული შეგულება იმისთვის რომ ამ შეხვედრაზე წასულიყვნენ. ან ბევრ შემთხვევაში ამთხოვენ ისეთ პერიოდს, როდესაც არის ან შესვენების დრო, ან არასამუშაო პერიოდი. ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა იტყვი რომ ამ ადამიანს ვერ მოედავები, იმიტომ რომ კანონი არ გძალავს ამას. მაგრამ აი სწორედ მე წეღან რომ აღნიშნე, ეს არის რომ ვთქვათ ასეთი ტიპის შეხვედრებზე ვთქვათ ორგანიზებულად საჯარო მოსამსახურეები იქნება ეს თუ პედაგოგები იქნება ბაღის თუ სკოლის პედაგოგების მობილიზება რაც ძირითადად ხდება მარტო მართველი პარტიის შეხვედრებზე ვთქვათ ეს რო იყოს ასეთი ტიპის შემთხვევას ადგილი რო ქონდეს ოპოზიციურ პარტიებთან დაკავშირებითაც მაშინ ვითხოვდით რომ ვთქვათ იქაც აქვს უვილი მიდიან და მაგრამ ეს გამოიკვეთა ტენდენცია და ასე იყო წინა არჩევნებზეც. ყოველთვის მართველი პარტიის შეხვედრებზე აქვთ სურვილი საჯარო მოხელეებს რომ დაესწრო. შეუბლებაში გავიდნენ. ომის დარღვევა არ არის. კი ბატონო, სასულიერო პირების მონაწილეობაზეც მინდა კითხოთ, ანგარიშიც გაქვთ თქვენ მოცემული, ხშირად რელიგიური ინტერესების გამოყენება ხდება პოლიტიკური პარტიების მიერ. რამდენად ხშირია სასულიერო პირების მონაწილეობა? მართლაც ძალიან ბევრ ანგარიშში მოხდა მსგავსი ტიპის ფაქტები, როდესაც სასულიერო პირები ესწრებიან ასეთ ტიპის შეხვედრებს. და აქაც ისეთივე იგივე შეგვიძლია ვთქვათ, რაც თქვით საჯარო მოხელეებთან დაკავშირებით დასწრებას ეკლო. რატომღაც სურვილი უჩნდებათ რელიგიური ორგანიზაციის წარმომადგენლებს, სასულიერო პირებს, რომ დაესწრო მართველი პარტიის შეხვედრა. არავის არ უჩნდება სურვილი, რომ დაესწროს ოპოზიციური პარტიის შეხვედრებს, იმიტომ რომ იმ ოპოზიციური პარტიის შეხვედრებსაც ესწრება თუ მრევლზე ასაუბარი, თქვათ მათი მრევლის წარმომადგენლები, ხო ისინი უნდა იყვნენ ნეიტრალურები, როგორც ერთი მხარის, ერთი პარტიის მხარდამჭერის მიმართ, ისე მეორე მხარის მხარდამჭერის. ზოგადად რელიგიური ორგანიზაციის წარმომადგენლებს კანონით ეკრძალება ასეთი ტიპის აქტივობები. ჩვენ მრავალჯერ ჰქონდა რეკომენდაცია ჩვენ ანგარიშებში ამის შესახებ გაჟღერებული, თუმცა რატომღაც ამას ყურად არავინ არიღებს და ამას არ აფიქსირებს, თქვათ არ ცენტრალური საარჩევნო კომისია არასოდეს არ ყოფილა, რომ თქვათ ესეთი ტიპის სარჩელი დაიკმაყოფილა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, პრაქტიკაში არ ქონია. ასეთი ტიპის დარღვევები იყო როგორცში და ქართლში, თქვათ ჩემი რეგიონის მასშტაბით ვიძახი, რომელსაც მე ვკურირებ, ასევე სამცხე-ჯავახეთში ქონდა, იქ ახალციხეშიც ქონდა, ახალქალაქში შეხვედრაზე იქ როგორც მართლმადიდებლური ეკლესიის ასევე კათოლიკური ეკლესიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ და რაც ჩვენ ანგარიშში მოხდა ორივე შემთხვევაში. კი ბატონო, საინტერესოა თქვენთვის რამდენად ხელმისაწვდომია ხოლმე ეს დარგობთან დაკავშირებით ინფორმაცია თუ გიკავშირდებიან პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები თუ ამბობენ რომ მათ აქვთ რაღაცა პრობლემა, არის ეს კომუნიკაცია? იმიტომ რომ მე ვიცი რომ თქვენ კოორდინატორებს ხშირად აქვს პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რომ გაიგონ სად არის შეხვედრა, რომელ საათზე, ანუ ამასაც კი მალავენ ხოლმე ხშირად პარტიების წარმომადგენლები, რაღაც თარიღებს, დროს. კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ პარტიებთან გვაქვს საკმაოდ აქტიური, იმიტომ რომ არის მთელი რიგი დარგვევები, რომლებსაც ისინი ჩვენ გვაწვდიან. თუმცა გადამოწმების გარეშე, რა თქმა უნდა, ჩვენ ისინი ჩვენ ანგარიშში ვერ მოხვდება, იმიტომ რომ
პოლიტიკურ პარტიას შეიძლება ცოტა სხვანაირი შეხედულება ქონდეს, სხვანაირი დამოკიდებულება ქონდეს ამა თუ იმ დარღვევასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს უშუალოდ მას ეხება, მაგრამ ვინაიდან ჩვენ ვართ ნეიტრალური არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც უნდა შეაფასოს ეს დარღვევა კანონის ფარგლებში ითვლება დარღვევად თუ არა, ასეთ შემთხვევაში ყოფილა შემთხვევა, რომ ბევრჯერ არ მოხდა ასეთი ტიპის დარღვევები, რომლებიც ჩვენ პოლიტიკურმა პარტიებმა მოგვაწოდეს. რაც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ წარმომადგენლები, ხშირად ჩვენ წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, აქტიურად თანამშრომლობენ აბსოლუტურად ყველა პარტიასთან. შეხვედრებთან დაკავშირებით ქონდა პრობლემები, რომ ვთქვათ, არ ქონდათ ეს შეხვედრები სად იმართებოდა და მაგრამ აქ წარმოქმნა პრობლემა სხვა რამაღა, სხვა რამაცა. ვთქვათ, შეხვედრებთან დაკავშირებით რატომღაც უფრო მეტად მართველი პარტია არ წამოვიდა ჩვენ რეგიონში, ამ რეგიონში. ჩვენთან თანამშრომლობაზე და ნაკლებად გვაწვდიდა შეხვედრების შესახებ. ოპოზიციურ პარტიებს რაც შეეხება, გვაწვდიდნენ შეხვედრების შესახებ ინფორმაციას, მაგრამ ძირითადად მათ აირჩიეს კარდაკარის პრინციპი. და რა თქმა უნდა, ჩვენი წარმომადგენლები ესე კარდაკარ თითოეულ პოლიტიკურ პარტიის წარმომადგენელს ვერ გაყვება მთელი დღე და ვთქვათ, იქ ზოგჯერ შეიძლება ეს შეხვედრა ოკაციანი და სამკაციანი იყოს, ასეთი ტიპის შეხვედრების მონიტორინგს რა თქმა უნდა ჩვენ ვერ გავწვდებთ. გავწევთ, მაგრამ თუ კი სადმე რაიმე მწვრივი ტიპის შეხვედრები გამართა და მოსახლეობის დიდ ნაწილთან იყო შეხვედრა, იმაზე მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ჩვენი წარმომადგენლები დასწრებულიყვნენ და ანგარიში მოეწოდებინათ საკონტროლო პროცესთან დაკავშირებით. კი ბატონო, ანგარიშის ბოლოს რეკომენდაციები გაქვთ და საგამოძიებო უწყებებსაც მიმართავთ გამოძიებასთან დაკავშირებით, რომ დროულად იქნეს გამოძიებული ეს ფაქტები. რაიმე ტიპის გამოძიება თუ არის დაწყებული, რაიმე ტიპის დარღვევაზე, გამოძიება თუ არის დაწყებული რაიმე ტიპის დარღვევაზე და როგორია გამოცდილება ამასთან დაკავშირებით? ეს კი ჩვენს რეგიონში ეს ტიპის გამოძიება რომელიც თქვათ ახლა მიმდინარეობს და ამის შესახებ ვინმეს აქვს ჩვენთვის ინფორმაცია მოწვდილი ამის შესახებ ნამდვილად არა გვაქვს არც ერთი სამართალწარმოების ფაქტი, ну თქვათ შიდა ქართლში გვაქვს ერთი ფაქტი სამართალწარმოების, მეჩემ რეგიონზე მაქვს საუბარი, რომელიც ოქმა და აკმაყოფილა და სამართალდარღვევა იყო და სასამართლოში არის ეს პროცესი გადაცემული, ეს შეეხებოდა ერთ მუნიციპალიტეტის საჯარო გვერდზე გაზიარებულ მართველი პარტიის გაზიარებულ ხარდამჭერ პოსტებს და რომელიც ახლა და გორის რაიონ ხო, მაგრამ საკრებულოს ოფიციალურ გვერდზე არ უნდა მოხდეს ასეთი ტიპის ინფორმაციის გაზიარება. სხვათა ჩვენ ეს არ გქონია მსგავსი შეკვეთრა და ეს იყო კასპის მუნიციპალიტეტში და ახლა გორის სასამართლოში არის ეს გადაცემული. სხვა დარგებთან დაკავშირებით, რომელიც თქვა ჩვენ ამ დროს რეგიონზე მაქვს საუბარი, რომ გქონდეს სამართალწარმოებაში არ აღვქვს, თუმცა მარამდე გქონდა რამოდენიმე შეტანილი რამოდენიმე სარჩელი ცენტრალურ სარჩელო კომისიაში, რომელიც მაშინ ის დაკმაყოფილდა, ეს შეეხებოდა პატრიოტ ალიანსის მიერ გამოქვეყნებულ ბილბორდებს, ალბათ ამ შესახებ გაქვთ ინფორმაცია, რომელიც ზურვილის ენას შეიცავდა და დაკმაყოფილებული იქნა ეს სარჩელი და 2000 მარკინა დაჯარიმებული. არის კიდე რაღაც სხვადასხვა სარჩელები, რომლებიც თქვა ცენტრალურ საარჩევნო კომისიის დონეზე არის შეტანილი. აი თვითონ უშუალოდ რეგიონი, რომელსაც მე ვკურირო, თქვა სასამართლო პროცესები მარტო ერთი გვაქვს შეტანილი. უშუალოდ თქვა პოლიტიკური პარტიებიდან რაც გვაქვს მოწვდილი, რომ სასამართლო პროცესში იყოს რაიმე განცხადება შეტანილი, ასეთი ინფორმაცია არ არის. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო გადაცემაში მონაწილეობისთვის. საინტერესო იყო, საინტერესო ანგარიში გაქვთ და საინტერესო ისაუბრეთ. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს დავემშვიდობები, გეტყვით რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების რეგიონალური ხელმძღვანელი ნინო ბიბილეიშვილი. მადლობა, მშვიდ არჩევნებს გისურვებთ. კარგად მზადდებოდეთ, მართლაც მშვიდობიან არჩევნებს გისურვებთ.